თბილისი ნაძვისხეების ფესტივალისთვის ემზადება ყველაზე ფრჩყვიალა და საახალწლო ფესტივალი 22 დეკემბერს ბამბის რიგის ქუჩაზე გამართება. ჩვენი ჟურნალისტი ქეთევან ბუდაღაშვილი ახლა სწორედ იმ ადგილიდან ჩაგვერთვება. ქეთევან, დღემშვიდობის. თქვენთან საახალწლო განწყობა ალბათ რაღაც განსაკუთრებით იგრძნობა, ხო? და დილამშვიდობის, სიამოვნებით გიმღერებდით. ნაძვისხეს ხედავთ, ხო ალბათ? ჯერჯერობით ისეთი ლამაზი არ არის. რომ შემეძლო სიამოვნებით გიმღერებდით, მხოლოდ ესაკლია ახლა ჩვენ საახალწლო განწყობას. გოგონები არიან ჩვენთან ერთად, რომლებიც ჩვენთან ერთად მორთავენ ნაძვისხეს, იმ ნაძვისხეს, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად უხდება ახალი წლის დღესასწაულს. მოკლედ, თბილისი ემზადება ნაძვისხეების ფესტივალისთვის, რომელიც 22 დეკემბერს ბამბის რიგის ქუჩაზე გამართება და წარმოიდგინეთ, როგორი ბრჭყვიალა და ლამაზი დღე გველოდება. ასეთ ძალიან ბევრ ნაძვისხეს ნახავთ თქვენ განსხვავებულად და ორიგინალურად მორთულს. ბიჭებო, თქვენ სახელზე იმედის დილის სახელზე მეც შევმატებ ერთ სათამაშოს. ჩვენ ნაძვისხეს მე მგონი ძალიან ლამაზია, თუ კარგად დავკიდე და სხვათა შორის ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ ქართველი დიზაინერებიც, რომლებიც ნაძვისხებს მორთავენ და ანი წინსკელაძე დილიდან ჩვენთან ერთად არის დიზაინერი, ანი დილამშვიდობისა, მოდით ვუთხრათ მაყურებელს, თქვენ როგორ ჩაერთვებით ამ ფესტივალში? ვიცი რომ თქვენი საკუთარი ნაძვისხე გექნებათ, ხო მართული? მოგესალმებით დილამშვიდობისა, ჩვენ ბლიკვანგერს გვაქვს წარმოდგენილი ჩვენი ნაძვისხე, რომელიც არის არასტანდარტული გეომეტრიული ფორმები, არ არის ჩვეულებრივი ნაძვისხე, დანარჩენს ნახავთ, სიურპრიზია. ასევე იქნება ჩვენი მხრიდან კაფსულური კოლექცია პერფორმანსის სახით წარმოდგენილი და ფესტივალის განმავლობაში ჩვენი ნიუთებიც იქნება წარმოდგენილი. მოკლედ, დიზაინერებს, როგორც მივხვდი, ნაძვისხეებიც ექნებათ, პერფორმანსიც იქნება წარმოდგენილი. ანი ყველაზე ხშირად ამ პერიოდში სამთხოვმე კითხვას, როგორ უნდა მორთოთ ნაძვისხე და კარგი იქნება დიზაინერისგან მივიღოთ რჩევები, იმიტომ რომ სოციალურ ქსელს როდესაც ვათვალიერებდი, ძალიან ბევრი თითქოს ერთნაირი ნაძვისხე შეხვდა. მე მგონი ძაღლები ჩანან უკან ფონზე და ის ძაღლები არ ჩაერთვებიან ნაძვისხეს მორთოთ. ისინიც რა თქმა უნდა ჩაერთვებიან, ისინი ჩვენი ერთგული მეგობრები არიან. რა თქმა უნდა, მათაც აქვს საახალწლო განწყობა და მე გავაგრძელებ სოციალურ ქსელში უყვებოდი, ვათვალიერებდი ფოტოებს, თითქოს გავს ნაძვისხეები ერთმანეთს, ძალიან გადატვირთულია ვის მინც დადო უკვე სოციალურ ქსელში, ხო, თავისი ნაძვისხე და თითქოს ნაძვისხის ფორმა აღარ ჩანს, აი რაღაცა დეკორაციებით, ბუმბულებით აქვთ გაფორმებული. ასეთია უახლესი ტენდენციები და როგორი უნდა იყოს 2019 წელს ჩვენი ნაძვისხე, რას გვეტყვის დიზაინერი? რა თქმა უნდა, ყოველას სრული თავისუფლება, ვისაც როგორ უნდა ისე უნდა მორთოს ნაძვისხე, თუმცა ჩვენ ბლიკვანგერი უპირატესობას ვანიჭებთ ერთ ან ორ ფერში უნდა იყოს ნაძვისხე მორთული და შეიძლება საერთოდ არ იყოს მორთული, უპირატესობას ვანიჭებთ განათებებს. მგონია რომ უფრო ფიქრობთ რომ უფრო ლამაზი არის, როდესაც განათებული არის და განათებაც ერთი ფერის უნდა იყოს. ალბათ უფრო თბილი, მაგრამ ნუ გემოვნებაზეა და ჩვენი დამოკიდება. დიდი მადლობა. სხვა შორის მიხეილ ცაგარელმა გვირჩია რომ ოქროსფერი და მწვანე ფერები გამოვიყენოთ წელს, რომ მომავალი ღორის წელი არ გავაბრაზოთ. მოდი ჩვენთან ნათია ცეცხლაძე, ასევე ჩვენთან ერთად ფესტივალის ორგანიზატორი. ნათია, ბამბის რიგის ქუჩაზე იქნება ნაძვისხეების ფესტივალი. ვიცი რომ სიმბოლურად შეარჩიეთ ეს ქუჩა, ხო? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეს ლოკაცია ნამდვილად სიმბოლურად შეირჩა, იმიტომ რომ ისტორიულად, როგორც ვიცით, ეს ტერიტორია ბამბის რიგი იყო ადგილი, სადაც ხდებოდა სხვადასხვა ქსოვილების და ბამბის გაყიდვა, ანუ ადგილიც აქედან მომდინარეობს ქუჩის. შესაბამისად, ჩვენი კომპანიის თლიანად კონცეფცია წავიდა იქითკენ, რომ ეს ტერიტორია თლიანად დაეთმოს ქართულ დიზაინერებს. თქვენ შენიშნავით აქ უამრავი მაღაზია, რომელიც უკვე სხვადასხვა ცნობილმა ქართულმა დიზაინერმა დაიკავა. აქაც მიმდინარეობს უკვე სარემონტო სამუშაოები, რომლებიც უკვე თითქმის დასრულებულია. აღდგება ძველი ტრადიცია ამ ქუჩაზე. ძველი ისტორიული ტრადიცია აღდგება და ქართულ დიზაინერები დაიკავებენ თლიანად ამ ქუჩას, როგორც ისტორიულად. და როგორც ვიცი, ფესტივალზე არ გველოდება მხოლოდ ძალიან ბევრი ლამაზი ნაძვისხე, ტკბილეულიც იქნება ალბათ და ცხელი სასმელიც, რომელიც უხდება ახალ წელს, ხო ალბათ? რა თქმა უნდა, ფესტივალზე ყველაფერი იქნება იმისათვის, რომ აქ მოსულმა ადამიანმა ერთი ძალიან კარგი და სასიამოვნო საახალწლო დღე გაატაროს. წარმოდგენილი გარდა იმისა, რომ გვექნება სცენაზე, სადაც დამონტაჟდება სცენა და საღამოს ცოცხალი მუსიკაელით აქ მოსულ სტუმრებს, იქ გამოიფინება სხვადასხვა ორიგინალური ნაძვისხეები, როგორც გითხარით, ქართული დიზაინერების მიერ წარმოდგენილი.
წარმოდგენილი ხოლო აი ბამბის რიგზე აი იმ ტერიტორიაზე წარმოდგენილი იქნება საახალწო დახლები, სადაც სხვადასხვა კომპანიები ან ფიზიკური პირები წარმოადგენენ საახალწო აქსესუარებს, სათამაშოებს, ტკბილეულს და ასე შემდეგ, რაც ეს საახალწო განწყობას ქმნის განსაკუთრებით, ასე რომ ველოდებით ყველას. დიდი მადლობა. მოკლედ საახალწო ქუჩა ბევრი ორიგინალური ნაძვისხე, მუსიკა გემოვნებიანი მუსიკა, ასევე ცხელი სასმელი, რომელიც ძალიან უხდება ახალწელს, ასე რომ შეგიძლიათ მოხვიდეთ 22 დეკემბერს ბამბის რიგის ქუჩაზე დილის 12 საათიდან და წინასწარ მოიწყოთ თქვენი ახალი წელი. დიდი მადლობა ქეთევან ბუდაღაშვილის სტუმრებთან ერთად ნაძვისხეების ფესტივალზე გვესაუბრებოდა. დიდი მადლობა ამას.